ესპანების მორიგი გზავნილია ჩვენი პირველი ჰეშტეგი. გამოქვეყნა ანგარიში, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის წარმომადგენლობითი პალატის რესპუბლიკური პარტიის წევრების სამუშაო ჯგუფმა მოამზადა და სადაც ბიძინა ივანიშვილი რუსეთის პროპაგანდის ნაწილად და ვლადიმერ პუტინის ახლო მოკავშირედ არის მოხსენიებული. ეს არ არის პოლიტიკური ძალის მქონე დოკუმენტი, განცხადება უმნიშვნელოა ანგარიში, როგორც ივანიშვილის განაჩენი. ანგარიში სხვადასხვაგვარად გამოეხმაურდნენ მმართველი გუნდის და ოპოზიციის წარმომადგენლები კონგრესმენებისგან მორიგ გზავნილს. უფრო დეტალურად მიმოვიხილავთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მაგისტრანტ ამერიკანის გიორგი ლაბაძესთან ერთად. გიორგი, ჩვენ პირდაპირ ეთერში სკაიპის საშუალებით გვერდება. გიორგი, საღამომშვიდობისა. მოგესალმებით, გიორგი. მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოდი დავიწყოთ საუბარი, უშუალოდ სანამ ანგარიშზე გადავიდოდით და მის შინაარსზე და ასევე კონტექსტზეც ვისაუბრებდით, ზოგადად აი მის გავსი გზავნილების შესახებ გვინდა ვისაუბროთ. ბოლო პერიოდში არაერთი ანგარიში თუ წერილი ვიხილეთ ამერიკის შეერთებული შტატებიდან, სადაც სხვადასხვა კონგრესმენები ან მათი ერთობა აგზავნიდა. ზოგადად რას ემსახურება მსგავსი ტიპის ანგარიშები, რა მიზას ემსახურება და რამდენად ყურადსაღები უნდა იყოს ჩვენი დასავლელი პარტნიორების მხრიდან ამა თუ იმ საკითხზე მათი პოზიციის დაფიქსირება? დიახ, პირველ რიგში ვიდრე ზოგადად შეფასებას გავაკეთებდით, ხო, ანუ კონკრეტიკა შეიძლება მიყვეთ და აქედან გამომდინარე შეიძლება დავასკვნათ, ხო? ანუ თუ კი წერილებზე დავიწყებთ საუბარს, რაც ტეტკოზის წერილი იყო, ხო, იქ ეთეთ სახელმწიფო დეპარტამენტის მიმართ. ტეტკოს პირდაპირ ქონდა ჩამოთვლილი რამდენიმე საკითხი, ერთ-ერთი, ნუ, პირდაპირ იყო ნახსენები ანაკლიის პორტი, ირანთან დაკავშირებული საკითხები და ანუ რაღაც ინტერესების აცდენა, თქვათ, ესე იგი ამერიკის ინტერესსა და საქართველოს ხელისუფლების მიერ განხორციელებულ ქმედებებს შორის. Ну, როგორც ვზანეთ, რამდენიმე მხედან შეფასდა ყოველივე ეს და მოდი შეიძლება ცოტა ნეიტრალური პოზიციები დავაფიქსიროთ, ხო? და აქედან გამომდინარე მინდა ვთქვა, რომ ეს კონგრესმენები ხო რაღაცას ეკადნობიან, ანუ ესე არ მოდის თავისით არ მოდის ყოველივე ეს. და წერილში ნახსენები საკითხები როგორც ჩანს, წარმოადგენდა შეერთებული შტატების განსაკუთრებული ინტერესს, ანუ იგივე ანაკლიის პორტი, როდესაც ტეტკოზი პირდაპირ წეს, რომ პორტში ამერიკული კომპანია აპირებდა რაღაც განხორციელებას ინვესტიციის და იგი მოიშორეს, ხო? ნუ აქედან გამომდინარე, ეს საკმაოდ ისეთი მძიმე და ბრალდებასავით არის, ხო? და ნუ საჭიროებს შესაბამის მოქმედებას მოკავშირის მიმართ. გარდა ამისა, ჩვენ უნდა გავაკეთოთ აქცენტი ამ ცოტა კულტურული სხვაობა არის, ხო? ანუ იმ მიმართულებით, რომ ჩვენ ცოტა ნაკლებად ვიცით ხოლმე აი დადებული შეთანხმებების შესრულებაზე, ანუ სახელმწიფო ბერიოდ გულისხმობ, ხო? Ну ეს გამოჩნდა კიდეც აი ამ ბოლო უკანასკნელი შეთანხმების შეუსრულებლობით. ხო, ამერიკელები ამ დიდი ხანია წარმართავენ საგარეო პოლიტიკას, ჯერ კიდევ დაარსებიდან წარმართავენ აქტიურ საგარეო პოლიტიკას, ხო? და მას კარგად იციან შეთანხმების ფასი. გიორგი, სავარაუდოდ გულისხმობთ 8 მარტის შეთანხმებას, რაც ეხება პოლიტპატიმრების გათავისუფლებას. როგორც თქვენ მიმოხილვიდანაც აღმოჩნდა, კონკრეტულად ქვეყანაში მიმდინარე პროცესებს შეეხება ძირითადად გზავნილები, რაც კონგრესმენების მხრიდან მოდის, რაც შეეხება ანგარიშს, რომელიც უკვე 10 ივნისს გამოქვეყნდა და რომელზეც იმუშაო რესპუბლიკურმა კვლევის ინსტიტუტმა. ამ დოკუმენტის სახელია ამერიკის გაძლიერება და გლობალურ საფრთხეებთან ბრძოლა. როგორ აღმოჩნდა ჩნა კონკრეტულად, რა კონტექსტში აღმოჩნდა კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილის სახელი და გვარი ამ დოკუმენტში და რას შეეხება ეს დოკუმენტი? დოკუმენტის სახელით საკმაოდ სოლიდურია, ასე რომ ვთქვათ. დიახ, ზოგადად ეს კვლევითი ჯგუფი 70-იან წლებიდან მოქმედებს, რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი აქტიური კვლევითი ჯგუფია და რისთვის არის შექმნილი, ხო, საინტერესოა და ანუ თ ამბობენ, რომ მას არავითარი ძალა არ აქვს. Ну, იდეაში რომ ვთქვათ, გადაწყვეტილების მიმღები რაღაც ჯგუფი არ არის, ეს არის სარეკომენდაციო ჯგუფი, მაგრამ მასში შედიან კონგრესის წევრები, არჩეული წევრები, რომლებიც თუ კი კანონს წინ დაუდებ, მათ ხმა უნდა მისცენ, ხო, კონკრეტულ აქტებს, რომ ძალაში შევიდეს. ანუ თქვათ ისეც არ არის, რომ ხა არავის დაწერილი არ არის და დიდი ვინმეები არ არიან, რა ვთქვათ, ხო? ამიტომ მართალია კოლევა რეკომენდაციულია, მაგრამ საკმაოდ მნიშვნელოვანი ხალხის დაწერილია, ამიტომ ყურადღება უნდა მივაქციოთ ყოველივე ამას. ეხა რატო შეიქმნა ეს ჯგუფი და დღეს რატომ წერენ ყოველივე ამას? ეკიდან გამომდინარე, რომ დღეს ესე იგი ადმინისტრაცია, ხო, თეთრი სახელის და ასევე სენატის უმრავლესობა არის რესპუბლიკათა კონტროლის ქვეშ, მათ ჭირდებათ, რა თქმა უნდა, რეკომენდაციები, კომპეტენტური ადამიანებისგან რეკომენდაციები, იმიტომ რომ ერთი პრეზიდენტი ცხადია, რომ ეხა ამ ხელა სოფლიოს მიმდინარე საგარეო მოვლენებს ვერ განსაზღვრავს, ხოლო ეს კვლევა პირდაპირ საგარეო ურთიერთობებს ეხება.
და ამოსავალი ამ კლევის არის ესე იგი აი რესპუბლიკური პარტია რაც არის დაფუძნებული ხო ეს კონსერვატიული და ნეოკონსერვატიული პრინციპები რაც ემსახურება საგარეო პოლიტიკაში უფრო აქტიურ ჩარევას კლევაში ჩვენ დავინახავთ თუ რაოდენ არის გაკრიტიკებული წინა ადმინისტრაციის დროს გარკვეული ესე იგი პასიურობა იმ ძალების მიმართ როგორც კომუნისტური ჩინეთი ირანი რუსეთი და როდესაც ამ ესე იგი მომენტში საუბარი იყო ყოველი ამ ქვეყანაზე კოლევის ავტორები წერენ რომ წინ ადმინისტრაციამ ბევრი ვერაფერი გააკეთა რომ მათი ძალისხმევა შეეჩერებინა ანუ ჩინეთი და ირანი მაგალითად და რუსეთი აქტიურობა შეეჩერებინა ამერიკის მოკავშირეების მიმართ ანუ ვერ შეაკავა მოკლედ რომ ვთქვა წინ ადმინისტრაციამ და ახალ ადმინისტრაციას ანუ მიმდინარე ადმინისტრაციას მოუწოდებენ რომ უფრო აქტიური იყოს აი ამ პროცესებში ახლა რატომ აღმოჩნდა საქართველოს ამ კუთხით იქიდან გამომდინარე აღმოჩნდა რომ ისინი თვლიან რომ გარკვეულწილად აი თუნდაც ჩვენ მიერ ნახსენები წეგან ნახსენების საკითხებიდან გამომდინარე რაღაც გარკვეული ესე იგი შეფერხებასავით შეიძლება არსებობდეს ქართულ ამერიკულ ურთიერთობებში რაც უმჯობესი იქნებოდა რომ ცოტა უკეთ ცოტა უფრო ღიად და აი მოკავშირეობრივი ენით გაკეთებულიყო ვიდრე ვთქვათ აი ბოლოს უკვე რაც წერილები წამოვიდა ხო სენატის საგარეო გიორგი აი ჩვენ კითხულობთ ხო აი ამ განცხადებაში კონკრეტულად ანგარიშო ბიძინა ივანიშვილი იმ ლიდერებს შორის სახელდება რომელიც რუსეთის დეზინფორმაციულ კამპანიაში იღებს მონაწილეობას ეს კონგრესმენებს ედგვარი შეფასება რას ნიშნავს ეს განცხადება როდესაც შტატები ჩვენი დასავლელი პარტნიორი ჩვენს ქვეყანაში მართველი პარტიის თავმჯდომარეზე ასეთი ტიპის განცხადებას აკეთებს რამდენად სერიოზულია ეს განცხადება და რისი საფუძველი შეიძლება გახდეს ჩვენს ურთიერთობებში დიახ, ხო, პირდაპირ შეიძლება ალბათ იმის თქმა, რომ გარკვეულწილად შეერთებული შტატები დიდი არათობით ეცდება, ვთქვათ, ოპოზიციური ფლანგის ცოტა უფრო მეტად გაძლიერებას, რადგან ვთქვათ, აი ეს კონსტიტუციური უმრავლესობა რაც ქონდა ქართულ ოცნებას, რაც ახლა კიდევ აქვს, ხო? გარკვეულწილად მინიმუმ დააბალანსოს, ვთქვათ, მომდენო არჩევნებისთვის, მინიმუმ დააბალანსოს და ანუ თუ კოალიციური მთავრობის შედგენაზე იქნება საუბარი და უფრო ვთქვათ შეიძლება ცოტა უფრო მეტ გაძლიერებაზე ოპოზიციის ხო აი ამ ანგარიშთან გამომდინარე ვიძახი მე კონკრეტულად უფრო შეიძლება მიესალმოს ვთქვათ ეს ადამიანები უფრო მიესალმებოდნენ ოპოზიციური ფლანგის გაძლიერებას შედარებით ვთქვათ ქართული ოცნების დაკომპლექტებული მთავრობის მიმართ აი ეს მე ვფიქრობ ეს იქნება გიორგი ეს კონტექსტი თავად ბიძინა ივანიშვილს როგორც ბიზნესმენს როგორ მდგომარეობაში აყენებს რა დამატებით ელფერს ცენს ასე ვთქვათ მის საქმიანობას და ჩვენ გვახსოვს კიდევ საუბარი იყო იმის შესახებ დასავლეთში არსებული კაპიტალის გაყინვასთან დაკავშირებით და სხვა რიგ სანქციებზე რომელთა შეიძლება რომ დისკომფორტი შექმნოდა მას და საინტერესოა რა ვითარებას მივიღებთ დიახ, ნუ საკმაოდ თული სათქმელია, ხა კაპიტალთან დაკავშირებული თემები, უბრალოდ იმას აღნიშნავდი, რომ იმის ნაცვლად, რომ თქვა ჩვენ ავდგეთ და თქვა რომ ვიზახოთ, რომ ეს დიდი მნიშვნელობა არ აქვს ამ ადამიანებს, ვინც ეს დაწერა, ხო? პირიქით, ანუ უნდა მოხდეს ამ ჩვენი მოკავშირეების იმაში დარწმუნება, რომ ყოველივე ეს ასე არ არის და გაქარწყლება ამ იდეების, რომელიც ჩაიდო ამ დოკუმენტში და არა იმის მტკიცება, რომ ყველაფერი რიგზეა. ნუ ყველაფერი რიგზე არ არის. კინა გამოდი არ არის ყველაფერი რიგზე რომ ეს ადამიანები არიან ავტორიტეტული ფიგურები არიან საკმაოდ ესეთი ძლიერი რესპუბლიკური შტატების წარმომადგენლები როგორცაა ტექსასი, ლუიზიანა და ბევრი სხვა და მათი განცხადებები ყურად უნდა იქნას მიღებული ხარ. გიორგი, აი მან კონტექსტში ხში, აი ჩვენ დღეს ვნახეთ ირაკლი კობახიძის კომენტარი არუსულ საკითხთან დაკავშირებით. ირაკლი კობახიძემ თქვა, რომ ეს დაბალი რანგის დოკუმენტი ასე მოიხსენია და რაც მთავარია, მან თქვა, გაუსვა ხაზი იმას რომ კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილის სახელი ამ დოკუმენტში მოხდა ლობისტების დახმარებით, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა აფინანსებს, ეს იყო მისი კომენტარი კონკრეტულად ლობიზმის შესახებ გვინდა კითხოთ და რამდენად რელევანტურია არის თუ არა საერთოდ რელევანტური ამ შემთხვევაში კონგრესმენების დამოკიდებულებების დაკავშირება ავტომატურად ნაცმოძრაობების ფინანსებთან და მოკლედ აი ამ საკითხთან დაკავშირებით გვაინტერესებს თქვენი პოზიცია. დიახ, ნუ ლობიზმი ხა საკმაოდ აქტიურად ხდება საერთო შტატებში, მაგრამ ხა ну ცოტა რთული სათქმელია, ანუ ლობიზმით ისეთ რისი უარყოფა ხდება, რომ რაღაც გარკვეული პრობლემები არსებობს, ანუ და ამას რომ თავი დავანებოთ, ხო, მოდით აქედან შევხედოთ. რაღაც გადახდილი თანხის სანაცვლოდ, ხო? ამდენჯერ გადახდილი თანხის სანაცვლოდ, ხო?
13 და 15 ადამიანი ცოტა არ არის, ანუ რეალურად საკმაოდ დიდი massa არის, ასე რომ თქვა, წარმომადგენლობითი პარტიის და თუ ტედ კრუსს ავიღებ, ნუ სენატის, სენატში საკმაოდ ისეთ გავლენიანი ფიგურაა, ხო? მაგალითად ეხა ტრამპის იმპიჩმენტი რომ მიმდინარეობდა, ხო? ტედ კრუზი იყო ერთ-ერთი დამცავი ფარი ამ იმპიჩმენტში დონალდ ტრამპის და მას ეხა ასე თუ ისე ეთქმის რაღაც და აქედან გამომდინარე ლობიზმზე გადაბრალება, ნუ ყოველას აქვს თავისი აზრის გამოთქმის უფლება, უბრალოდ მე ვფიქრობ რომ არ დააყენებდნენ ესეთი რანგის ადამიანები ორი სახელმწიფო შორის ურთიერთობას მარტო ესე ლობიზმში აღებული ფულით, ასე მარტივად რო თქვა, ასე ჩემი აზრი ყოველ შემთხვევაში ასეთია და ფულის გარდა რო სხვა ინტერესი არ იყოს ამ ურთიერთობაში, თულად წარმომიდგენია. ამიტომ კი ერთია თუ რა განცხადებები გაკეთდა კონკრეტულად მართველი გუნდის წარმომადგენლებისგან, ჩვენ ნახეთ ძირითადად უმნიშვნელოდ დაბალი რანგის განცხადებად და დოკუმენტად შეფასდა ყოველივე და რა თქმა უნდა ლობისტებთან იყო პირდაპირ კავშირზე მითითება, თუმცა მეორე როგორ გამოეხმაურა ამ ფაქტს ოპოზიცია, რა განცხადებები გაკეთდა და საინტერესოა როგორ წინასაარჩევნო პერიოდია და როგორ აისახება ყოველივე ოპოზიციურ პარტიებზე და ოპოზიციის წევრებზე. ეხ მე როგორც ნახე, ერთითმა ლიდერმა განაცხადა, რომ ეს პირდაპირ ნიშნავს, რომ ხელისუფლება უნდა წავიდესო. ნუ ეხა ეს უთა ესეთი რთული აღსაქმელი და რთული სათქმელია, ძალიან რთულია ესეთი პოზიციის დაჭერა, არამნაირთვის რა მოხდება არჩევნებზე და მეც მიჭის ეხა ამაზე საუბარი. უბრალოდ როგორც წაგან აღნიშნე ხომ, არის რაღაც ფრთა მოკლედ, ესე იგი კონგრესში, რომელიც უფრო მეტად დაუჭერდა მხარს, თქვა ქართული ოცნების ძალაუფლების შეკავებას, ანუ გაწონასწორებას, რაც ამერიკაში ძალაუფლების შეკავება გაწონასწორების მექანიზმი მოქმედებს ძალიან ისე აქტიურად და წარმოადგენლობით პალატაში არ არიან რესპუბლიკელები უმრავლესობაში, არიან დემოკრატები და მათ სურთ, რომ საქართველოშიც უფრო ღია და დემოკრატიული იყოს მართლობა. აქედან გამომდინარე, მათ ძალიან აწყობთ, რომ ოპოზიცია იყოს ძლიერი, ანუ ოპოზიციის სიძლიერე, ხო, ჩვენი მოკავშირეებისგან აღიქმება როგორც დემოკრატიისკენ წინ და გადადგმული ნაბიჯი. აქედან გამომდინარე, ნუ ოპოზიციის მოლოდინი რომ შეიძლება ეს ხელისუფლების სვლას ნიშნავდეს, ძალიან რთულია ამის ამაზე კომენტარის გაკეთება, მაგრამ მე პირდაპირ ვამბობ, რომ ჩემი აზრით ოპოზიციის შედარებით გაძლიერებას მინიმუმ დაუჭერენ მხარს და უჭერენ კიდეც ალბათ. კი, აი ბოლოს შეკითხვით გადმოვა თქვენთან და ერთგვარად შევაჯამოთ. ჩვენ ვისაუბრეთ იმ საფრთხეებზე, რომელიც შეიძლება ჩვენი ქვეყნა თუნდაც ავტორიტეტის თვალსაზრისით შეექმნას. ოღონდ კითხვა ჩემი ეხება შემდეგს. თქვენ ასევე აღნიშნეთ ტრამპის ადმინისტრაცია, საუბრობთ რესპუბლიკელებზე. ჩვენი ხელისუფლების მხრიდან, სახელმწიფოს ხელისუფლების მხრიდან მსგავსი ტიპის განცხადებები, აი რომელი პოზიციის ლიდერების განცხადებებზე მაქვს მე საუბარი, შეიძლება თუ არა გახდეს იმის მაპროვოცირებელი, რომ ტრამპის ადმინისტრაციამ ჩვენი მთავრობის მიმართ კონკრეტული სანქციების გატარება დაიწყოს, ან რაღაცა ფორმით გამოხატოს უკმაყოფილება და ასეთი ტიპის ფორმატი, მე მაქვს ესეთი კითხვა პასუხზე მაქვს საუბარი, მათთვის იყოს მიუღებელი როგორც პარტნიორის მხრიდან არაკეთილ მოსურვე ჟესტი. დიახ, ну ზოგადად მე ვფიქრობ, რომ ქართულ-ამერიკული ურთიერთობა ასეთი თუნდაც ასეთი წერილების მიხედვით და არ უნდა დაგეს კითხვის ნიშნის ქვეშ, ამას ვაკეთებ, ამ გათხოვებას ვაკეთებ, ანუ არა მხოლოდ ჩემი შეფასებით, არამედ დოკუმენტი შესაბამისად და რატო დოკუმენტში წერია, რომ საქართველოს არის აბსოლუტურად სტრატეგიული მოკავშირე შეერთებული შტატების, საქართველოს მიმართ 2018 წელს ძალაში შევიდა სამხედრო დახმარების მთელი მონაკვეთი და რომელიც ითვალისწინებს სამხედრო გადამზადებას, ასევე საქართველოს უკრაინის მიმართ სხვა სამხედრო დახმარების პაკეტები, რომელიც ახალი ბიუჯეტით იქნება გათვალისწინებული და ყოველივე ეს რაც წერია ამ დოკუმენტში, ანუ როგორც ამ დოკუმენტის ნაწილი, მე ვფიქრობ, რომ თავად საქართველოს არ უნდა დაზარალდეს როგორც მათი გადმოსახედა, ანუ არ დაზარალდება ჩემი აზრით. თუმცა ანუ კონკრეტული ადამიანების მიმართ მათ ნუ აქვთ პრეტენზია და უნდათ ოპოზიციის გაზრდება ალბათ გარკვეულწილად, იმიტომ რომ თქვათ მათი აზრით დემოკრატიის შესაძლებლობა და ხარისხი უფრო მოიმატებს. ხოლო საქართველოს სანდოობის საკითხი იმის გამო, რომ აი დოკუმენტში მოხსენებულია საქართველოს ბიუჯეტი და ნახსენებია, რომ საქართველოს მიმართ უნდა გაგრძელდეს დახმარება, პირიქით უნდა მოხდეს, ესე იგი მისთვის უფრო მეტი დახმარების მიცემა, რომ მან გაუძლოს სტრესს და წნეხს რუსეთისგან, ხო? ანუ ეს მაფიქრებინებს იმას, რომ ცალკე საქართველოს როგორც სახელმწიფო სუვერენიტეტს, ხო, გარკვეული კითხვები არ უნდა გაუჩეს ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. დიდი მადლობა გიორგი, რომ იყავით დღეს ჩვენი სტუმარი. მაყურებელს შევახსენებ, გიორგი ლაბაძე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მაგისტრანტი, ამერიკანისტი იყო ჩვენი სტუმარი და მიმოვიხილავდით მორი გზავნილ კონგრესმენების მხრიდან.